ერთ რამეს გეტყვით კიდე. ჩვენთან არანაირი იარაღის მაღაზია არ თანამშრომლობს აბსოლუტურად და არანაირად არ, ნუ ფულის კეთება ხო არ არის მთავარი, ხო? ოდნავ, ნუ მოკლედ არ მინდა ეხლა. წუწუნი და რაღაცა ავტეხო. მთავარია თქვენა ხართ. მეცა ვარ, ჩემზე მაგარი ტიპებიც გამოჩნდებიან და ვისაც იარაღაც მოიტანეთ, აი როგორც შენ მაგალითად თან ნახე საბჭოთა კავშირის დროს გამოშვებული ის არის, რა ქვია, იარაღი, წელიც აწერია ზედ. იკითხება წელი? 1959 წელი აწერია, ნახე რა. აი? ნულა შიგნიდან როგორ არის, ქრომირებულია? არა, ნულა ქრომირებული არ არის. ამის ნულა შიგნიდან ქრომირებული არის შავი. მაგრამ აი ესე გააკეთილშობილია შესახედავად. <laughs> იცი როგორ რაღაცა მძიმე კია, მაგრამ ხელში რო გიჭიროს, გინდა რომ სულ ხელში გეჭიროს, აი ნუ მაგარი რაღაც პრეზენტაბელური შესახედავია. თუ ვინმეს იარაღად მობრძანდით, დამირეკეთ, შემომეხმიანეთ, კომენტარებში დამიწერეთ, შეხვდეთ, ამ მოვიდეთ ვისწავლოთ და გავამდიდროთ ჩვენი YouTube-ი ქართული კიდევ იარაღებით. ამითი გამოგემშვიდობებით.